მოგესალმებით, გიყვებით ახალ ამბებს, მე ვარლამ ციკლაური ვარ. Ფრაქცია ქართული ოცნების მიერ ინიცირებული ამნისტიის კანონპროექტი პლენარულ სხდომაზე დღეს მეორე მოსმენით გავა და კენჭიც ეყრება. Სხდომას პარლამენტში შესული ნაციონალური მოძრაობაც დაესწრება, თუმცა უკვე ცნობილია, რომ პროექტს ოპოზიციის მხარდაჭერა არ ექნება. Ქართული ოცნების განცხადებით, მათ მიერ წარდგენილი კანონპროექტი შარლ მიშელის დოკუმენტის მოთხოვნებს სრულად აკმაყოფილებს. Ქართული ოცნების ვერსია როგორ უნდა მოგეწონოს, ისინი რომ მზადყოფილიყვნენ, რომ რეალურად ამნისტიის შესახებ კანონი მიღებულიყო ისეთი, რომელიც უპირველეს ყოვლისა მისაღები იქნებოდა საზოგადოებისთვის და მისაღები იქნებოდა თვითონ იმ ადამიანებისთვის, რომელიც მონაწილეები არიან, დაზარალებულები არიან 19-20, მაშინ ეს იქნებოდა ოპოზიციასთან ერთად შეჯერებული კანონპროექტი. Შეთავაზება იყო შემდეგი, რომ წინასწარი თანხმობის მუხლი ამოიღო ქართულ ოცნებას და ჩვენ ამოგვეღო მუხლი, რომელიც თვალისწინებს დაზარალებულის თანხმობას. Стратегия ამაშენებელი ამას დაუჭერდა მხარს ამ კომპრომისს იმ შემთხვევაში, თუ დაზარალებულების მიმართ იქნებოდა კუნალობის და რეაბილიტაციის თანხები გათვალისწინებული სახელმწიფო ვალდებულების სახით. ეს არის ჩვენი პირობა და ამას დავაყენებ განხილვის დროს. ჩვენი კონსტატაციები მანდამენტ შედეგიანი ვერ არის, იქიდან გამომდინარე, რომ მათ უნდა თავის ვერსიის გატანა, ჩვენ ობიექტურად იქიდან გამომდინარე, რომ რეალურად ასახული არის შარლ მიშელის დოკუმენტში, ანუ შეთანხმებაში გაწერილი პრაქტიკულად ყველა პუნქტი მეტის კონვენციის ფაქტორი გავითვალისწინებთ იმ დაზიანებას, საერთოდ არ ვახეთ განზრახვის იმ დაზიანებას და ჩვენ გვგონია არათუ მხოლოდ სუბიექტურად, რომ ეს არის ის, რაც ჩაიწერა შარლ მიშელის შეთანხმებაში. აქედან გამომდინარე, ჩვენ გავიტანე ჩვენ პროექტს, ამაზე იქნება მსჯელობას კამათის გარკვეული დეტალების შესწორება შესაძლებელია ამ კანონპროექტში, მაგრამ მთავარი პრინციპი რომ ამინისტრირებული უნდა იყოს ყველა, რაც წერია პირდაპირ დოკუმენტში, ყველა სამართალდაღოა გარდა, რა თქმა უნდა, კონვენციის დათქმებისა, რომელიც კი უშუალოდ არის დაკავშირებული 20 ივნისის მოვლენებთან, ეს პრინციპი უნდა იქნას შენარჩუნებული. Ბოიკოტი დასრულებულია ნაციონალური მოძრაობა საპარლამენტო საქმიანობაში ჩაერთო, თუმცა შარლ მიშელის დოკუმენტს ხელს მაინც არ აწერენ. უპრინციპობისა და უთავმოყვარეობის შვიდი თვე, ასე შეაფასა ქართულმა ოცნებამ ნაციონალური მოძრაობის პოლიტიკა არჩევნებიდან დღემდე. ქართულ ოცნებაში დარწმუნებულნი არიან, რომ ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები შეეცდებიან დესტრუქციული საქმიანობა უკვე პარლამენტის ფორმატში გააგრძელონ. Ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს ადამიანები შეეცდებიან დესტრუქციული საქმიანობა გააგრძელონ უკვე პარლამენტის ფორმატში, თუმცა მაგასაც აშკარად დავინახავთ, რომ ამისი შესაძლებლობა მათ არ ექნება. პირველ რიგში ჩემი რჩევა იქნებოდა, რომ ნაციონალური მოძრაობა გაეცნოს პარლამენტის რეგლამენტს და ნახოს, როდის იწყება სხდომა, რა პროცედურები არის, რა უფლება მოსილება აქვს პარლამენტის თავმჯდომარეს, როდის წყდება ეს სხდომა, როგორ ხდება მისი გაგრძელება და ასე შემდეგ. ნაბიჯები, რომელსაც დგამს ნაციონალური მოძრაობა, მე ვფიქრობ, რომ ყველა შემთხვევაში, აი ბოლო დროინდელი ნაბიჯები არის აშკარად დაგვიანებული უმრავლეს შემთხვევაში და ამოვარდებული კონტექსტიდანაც რეალობის გათვალისწინებას მოკლებულია და ასე შემდეგ. ამ ფონზე მე ვფიქრობ, ადრეთ უგვიანი შარლ მიშელის დოკუმენტის აღიარება მათ მოუწევთ. ვინაიდან ეს განასხვავებს ამ წუთას რეალურად პროგრესალურ პარტიებს, მაგალითად იმისგან, ვინც არ არის მომხრე, მაინდამაინც ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციისა რეალურად. სასურველის სინამდვილედ გასაღების მცდელობა და შინაარსის გარეშე დარჩენილი გარსი, ასე აფასებს მართველი გუნდი ექს-პრემიერის განცხადებას. გიორგი გახარიამ სატელევიზიო ინტერვიუში თქვა, რომ ქართულ ოცნებას ლეგიტიმაციის პრობლემა აქვს. მისი თქმით, არ აქვს მნიშვნელობა, ქართული ოცნება რამდენ პროცენტს აიღებს ლეგიტიმაციის პრობლემის პირობებში. მისი განმარტებით, რიგ გარეშე არჩევნები მაინც იქნება. არჩამიდგი. ოცნებამ, როდესაც აბსოლუტურად ლეგიტიმურად, სამართლიანად და სუფთად 48% მიიღო, მან თავისი 48%-იანი შედეგის დაცვა უბრალოდ ვერ შეძლო. არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, რამდენ პროცენტს მიიღებს ოცნება ლეგიტიმაციის პრობლემის პირობებში. თავრობის ლეგიტიმაციის პრობლემა, რა თქმა უნდა, რიგ გარეშე არჩევნები მაინც იქნება. ფორმა შინაარსის გარეშე ის კვლავ ინარჩუნებს იმ ანტურაჟს, რომელიც მას როგორც პრემიერ-მინისტრს ჰქონდა, თუმცა ამ შემთხვევაში უკვე აღარ არსებობს ის შინაარსი, რომელიც მაშინ ქართული ოცნების სახით იყო, ის უბრალოდ არის ის გარსი, რომელიც შინაარსის გარეშე დარჩა. როცა ვლაპარაკობთ კონკურენციაზე, რა თქმა უნდა, შეუძლებელია კონკურენცია არსებობდეს იქ, სადაც პარტია ჯერ კიდევ არ არის ჩამოყალიბებული. აი
სტაფერების კოლექტივი, რომელსაც პოლიტიკურ პარტიად ჩამოყალიბებამდე ძალიან ბევრი ნაბიჯი აქვს გასავლელი. არა თანმიმდევრულობა, არა გულწრფელობა, სასურველი სინამდვილეთ გასაღების მცდელობა, ეს რაღაც ლაიტმოტივად გასდევს იმ პასუხებს, რა პასუხებიც გაცა გიორგი გახარია. ქართული ოცნების აღმასრულებელი მდივანი გიორგი გახარიას თხილში ადანაშაულებს. მამუკამ დინარაძის განმარტებით ციცრუია გიორგი გახარიას სიტყვები, თითქოს მან 20 ივნის პარლამენტში ვერავინახა. მამუკამ დინარაძის განცხადებით ასევე ტყუილია ექს-პრემიერის საუბარი იმაზეც, თითქოს უმრავლესობის წევრების 13 თებერვლის შეხვედრაზე მსჯელობა მხოლოდ ნიკა მელიას იმუნიტეტის საკითხ შეეხებოდა. პირველი ტყუილი და ძალიან ცუდი ტყუილი ის, რომ მან თითქოს 20 ივნის პარლამენტში ვერ ნახა ვერავინ. ყველა იქ ვიყავით, ყველანი. მე პირადად მას პრაქტიკულად არც ერთი წუთი არ მოშორე. ილიდან ერთ-ერთი პირველი ვიყავი, ვინც გააპროტესტა გავრილოვის იმ სკამში ჩასკუპება. დღეს მე სადაც ვზივარ, იმ ოთახის თავზე იყო ვიცე-სპიკერის კაბინეტი, ზვია დიდიგურიშ და საიდანაც გიორგი გახარია აკონტროლებდა და უყურებდა სიტუაციას. სავსე იყო უმრავლესობის დეპუტატებით ის ოთახი. როდესაც ადამიანი გამოდის და შენ თვითონ უსმენ, რომელიც არ მოშორები ხარ გვერდიდან, იმ ღამეს, იმ საღამოს, და ამბობს, რომ პარლამენტში მე ვერავინ ვერ ვნახე, რამდენად გულწრფელია ეს ადამიანი ამ შემთხვევაში. ალბათ მარტივი, ჩემთვის პირადად არის პირდაპირ გამიზნული ტყუილი პარლამენტის და პარლამენტარების დისკრედიტაციისათვის, რომ თითქოს იქ ვერავინ ვერ ნახა. მეორე, უმრავლესობა ესწრებოდა იმ შეხვედრას 13 თებერვალს. თითქმის ყველა დეპუტატი ესწრებოდა იმ შეხვედრას, რომელზეც თავად ბატონი გახარია საუბრობს, მისი მონაყოლისგან განსხვავებით, კიდევ უფრო სწორად. თითქოს აქ მხოლოდ იმუნიტეტ შეეხებოდა. აი, ეგ არის მარტივი სპეკულაცია და მარტივი ტყუილი. პრიმიტიული ტყუილი დამალული. იქ საუბარი არაერთი კითხვის საპასუხოდ. კონკრეტულ ადამიანებმა დასვეს იქ კითხვები. საპასუხოდ მისი პოზიცია იყო, რომ აღსრულებაც რა თქმა უნდა მოხდეს დაუყოვნებლივ და ამაზე იყო საუბარი ძალიან ხისტად და კონკრეტულად. მისი აგრესიული დამოკიდებულებაც იგრძნობოდა. ბიძინა ივანიშვილის განცხადება მცრუ პროექტს წერტილი დაუსვა. ამის შესახებ განაცხადა გადაცემაში იმედის ფაქტორი ქართული ოცნების აღმასრულებელმა მდივანმა. მამუკამ დინარაძის თქმით, გიორგი გახარიამ გუშინდელ ინტერვიუში მაინც დატოვა იმეჭვის არსებობის შანსი, რომ ის ბიძინა ივანიშვილის ახალი პროექტია. ცნობისთვის, ბიძინა ივანიშვილის სახელის გამოყენებას უმრავლესობისათვის მიუღებელია და მათი განმარტებით პარტიის ყოფილი თავმჯდომარის განცხადება სწორედ ივანიშვილის სახელით მანიპულირებას უკავშირდება. წერტილი დაესვა ცრუ პროექტს ბიძინა ივანიშვილის განცხადებით და ჩემი აზრით დღევანდელი ესეთი უკვე ვაბანგზე წასვლა გამოიწვია გაღიზიანებამ და სხვათა შორის მაინც დატოვა შანსი დღეს თუ დააკვირდით იმ ეჭვის არსებობისა, იმ ეჭვის ლეგიტიმურობისა, რომ მაინც რაღაც ხომ არ ხდება, მიიტანა რა ერთ ადამიანზე და რაღაც ვითომ ვიწრო ჯგუფზე იერიში და სხვებს ცოტა გაუფრთხილდა. პარტიების სახელმწიფო დაფინანსებასთან დაკავშირებით საკანონმდებლო პაკეტი დღეს პლენარულ სესიაზე მეორე მოსმენით გავა. პროექტის მიხედვით პარტია, რომლის წევრებსაც საპარლამენტო მანდატები შეუწყდებათ ან რომლებიც საპარლამენტო მუშაობაში არ ჩაერთვებიან, სახელმწიფო დაფინანსებას ვერ მიიღებენ. ასევე შრომის ანაზღაურება გაუნულდებათ პარლამენტის იმ წევრებს, რომლებიც თვის განმავლობაში არცერთ პლენარულ სხდომას არ დაესწრებიან. ელემენტარული სამართლიანობის პრინციპი არსებობს, რომ იმ ხალხისგან შენ დაფინანსება არ უნდა მიიღო, რომელი ხალხის მიერ მონიჭებულ მანდატსაც არ იყენებ საქართველოს პარლამენტში. გამომდინარე აქედან, ეს დაფინანსება არის პოლიტიკური პარტიის გაზრდისთვის და პოლიტიკური პარტია ვერ გაიზრდება, თუ ის პარლამენტში მანდატებს არ გამოიყენებს. ამიტომ ეს კანონი აბსოლუტურად არის სამართლებრივი, ლეგიტიმური, ლოგიკური და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ თარიღად დავთქვით 2022 წლის თებერვალი იმისათვის, რომ სპეკულაციები გამოვიცხოთ ყოველგვარი ამ კანონთან დაკავშირებით. ნატო ივნისის სამიტისთვის საქართველო კი დიდი ხნის მისწრაფების კიდევ ერთხელ და უფრო მკაფიოდ დემონსტრირებისათვის ემზადება. პარლამენტში მყოფი ყველა პოლიტიკურ პარტია შეთანხმდა დოკუმენტზე, რომლის მთავარი გზავნილის ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებისათვის ალიანსის ევროპის მნიშვნელობა. დოკუმენტი ხელმომწერებისთვის ღია დღეს 12 საათამდე იქნება. ამის შემდეგ მას დიპლომატიურ კორპუსს გაუგზავნიან.
ძალიან კარგი ახალი ამბავია გავეცანი დეკლარაციას, რომელსაც საქართველოს პარლამენტში ხელი მოეწერა. მოხარული ვარ, რომ ეს საკითხი აერთიანებს ყველა პოლიტიკურ ძალას საქართველოში. საქართველოს დასავლური ორიენტაცია არის ცივილიზაციური არჩევანი. ეს არის ის, რაც სურს ქართველ ხალხს. ეს არის ქართველი ხალხის მიერ იმღირებულებების გაზიარება, რასაც ნატოსა და ევროკავშირის წევრი ქვეყნების მოქალაქეები იზიარებენ. გულწრფელად გითხრათ, ჩემზე ყოველთვის დიდ შთაბეჭდილებას ახდენს და ამავე დროს სულაც არა გასაკვირი. ქართველი ხალხის ასეთი თანმიმდევრული მიდგომა ნატოს ოჯახისკენ სწრაფვის მიმართ. ბრიუსელში დაგეგმილი სამიტიდან ქართველი ხალხი დაინახავს ნატოს მხრიდან მზადყოფნას, დემოკრატებთან მუშაობის მთელი მსოფლიო მასშტაბით, განსაკუთრებით ჩვენ სამეზობლოში და ღირებულ პარტნიორებთან, რომლის ნაწილიც საქართველოა. საქართველოს პრეზიდენტი დღეს მონაკოს სამთავროს ეწვევა. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილია სალომე ზურაბიშვილისა და მონაკოს პრინცის პირისპირ შეხვედრა. მონტე კარლოში პრეზიდენტი ქართული ღვინის პოპულარიზაციის მიზნით ორგანიზებულ ოფიციალურ პრეზენტაციას გახსნის და გამოფენაში მონაწილე მეღვინეებს სიტყვით მიმართავს. გამოფენაზე წარმოდგენილი იქნება ქართული ღვინის კომპანიების მიერ წარმოებული სხვადასხვა სახეობის ღვინო. დაგეგმილია ასევე პრეზიდენტის შეხვედრა ღვინის თემატიკაზე მომუშავე ფრანგ ჟურნალისტებთან და ბლოგერებთან. საქართველოს კიხვალ ოფიციალური ვიზიტით ლიეტუვის პრეზიდენტი ეწვევა. პრეზიდენტი პირველედისთან ერთად ქართველ კოლეგას პირისპირ შეხვდება, რის შემდეგაც გაიმართება შეხვედრა გაფართოვებული შემადგენლობითაც. ორი ქვეყნის პრეზიდენტები პრესისთვის ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. ლიეტუვის პრეზიდენტი შეხვდება პრემიერსა და პარლამენტის თავმჯდომარეს. დაგეგმილია სტუმრობა საპატრიარქოში ილია მეორესთან. აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარემ რუსლან აბაშიძემ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოში აფხაზეთის მთავრობის მიერ 2020 წელს გაწეული საქმიანობის ანგარიში წარადგინა. მთავრობის თავმჯდომარემ აფხაზეთის მთავრობის პრიორიტეტულ განათლების ჯანდაცვისა და სოციალურ მიმართულებებზე ისაუბრა, რომელთა დაფინანსება აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ბიუჯეტიდან ხორციელდება. ყურადღება გამახვილდა იმ პროექტებზე, რომლებიც COVID-19 პანდემიის პირობებში დევნილი მოსახლეობის დასახმარებლად საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერით მიმდინარეობს. ანგარიში იყო მოწონებული და ჩვენ შევთანხმდით ასევე, რომ ჩვენ გავაგრძელებთ მუშაობას ყველა იმ კრიტიკულ საკითხზე, რომელიც იყო გამოთქმული დეპუტატების მიერ და აუცილებლად ავსახავთ ამ ცვლილებებს, ამ პოზიციას მომავალი წლის ანგარიშის დაგეგმარების, ამ ბიუჯეტის დაგეგმარების თვალსაზრისით. ყველა კომიტეტი ყურადღებით გაეცნო ანგარიშს და გამომდინარე აქედან გაიმართა ძალიან სერიოზული, ძალიან საქმიანი დისკუსია. ბიუჯეტი საგრძნობლად გაიზარდა და რაც მთავარია, იზრდება პროგრამული ნაწილი ბიუჯეტის. 8%-დან 23%-მდე უკვე გაზრდილია და დასახულია ამოცანად, რომ ეს მაჩვენებელი 40%-მდე ავიდეს. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულთა გამოსაშვები ცერემონია გაიმართა. სპეციალურად ამ დღისთვის საქართველოს ეწვია სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიური დელეგაცია. საზეიმო მიღებას ესწრებოდნენ საქართველოს მთავრობის წევრები და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, გაფორმდა ურთიერთგაგების მემორანდუმი სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტსა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შორის. ეს გახლავთ უნიკალური პარტნიორობა საქართველოსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის განათლების სექტორში, რომელიც ხელს უწყობს საქართველოში ადამიანური კაპიტალის განვითარებას და საბუნებისმეტყველო საინჟინრო დარგებში მაღალი კვალიფიკაციის კადრების მომზადებას. მემორანდუმი გულისხმობს იმას, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ერთობლივ პროგრამებს. ქართველ სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა მოიპოვონ ამერიკული და ქართული აკადემიური ხარისხი მეცნიერების, ტექნოლოგიის, ინჟინერიის და მათემატიკის დარგებში. დაახლოებით 200-მდე სტუდენტმა უნივერსიტეტი დაამთავრა და ისინი წარმატებით გააგრძელებენ მოღვაწეობას. ახლა უკვე როგორც პროფესიონალები, კურსდამთავრებულები იქნებიან მისაბაძები სხვა სტუდენტებისთვის, ვისაც სურს სან-დიეგოს უნივერსიტეტის მიერ წარმოდგენილ ფაკულტეტებზე სწავლა. მე განსაკუთრებულად მოხარული ვარ, რომ კურსდამთავრებულთა 37% არის გოგონა. ეს საკმაოდ შთამბეჭდავი რიცხვია. ქვეყნის განვითარებისთვის ეს ფაკულტეტები უაღრესად მნიშვნელოვანია და ამერიკის შეერთებული შტატები, ისევე როგორც ჩვენი საელჩო, მოხარულია, რომ ხარს უჭერს ტექნოლოგიების სფეროს განვითარებას.
ансамбл Бединерас Хелмзганел Смурта Семинтия Самуцет Самети Цели Шеуструлда Сакартвелос Фолклори Сахамципо Центрис Цаленджихис Салут Баросколис Башта Концерти Сопел Джуаши Хиецис Куэш Гаймарта Да Мурта Семинтияс Юбилес Даймтва Ромелиц Урмуцтати Целия Картул Халкур Симгера Семсахуреба. Михарьером концерт Игвакс, Паушептан Вар, Ватаребам Чемси Убилес, там мы Минда Мадлоба Утра, Фундацак, организатор Эпс, Минда Мадлоба Утра, когда ухадо, Халак из Мерс, Салот Варускола, Риатас, Тотпечи Гайос, Дачен Танда, Залием, Беурия, Сатхмели, Вакетепт, им сакмес, ромесат, квиас, сулис, гадарчена. Сертерти, да, родисас, чуен туанат лихедаут, рогор укудавия, да, рогор марадиулия, картуль, традициули, культура, ромесат, ай амшем тхуаши, сарачул, брюбаушу, беда, матихан, звонил, батон, мурта, семинтия, им сахуре, батон, амсром, и сакме, как дел, да, беда, мадло, батон, мурта, сам, диди, хватит, ты. Вот, варис, да, беда, без креда, я миндарам, сул, чарм, тель, да, беда, не рейхас, чуен танер, тада, тави, сапала, да, меня не танер, тада, сруля, дуса, сад, Тбилиси сакреблос депутатებმა мини ფეხბურთის სასკოლო ლიგის პრეზენტაციასა და ფინალური ეტაპის კენჭისყრის ცერემონიაში მიიღეს მონაწილეობა. ღონისძიება მზიურის პარკში საკრებულოს სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა კომისიის ინიციატივით გაიმართა. Мини ფეხბურთის სასკოლო ლიგის პრეზენტაცია და ფინალური ეტაპის კენჭისყრის ცერემონია საკრებულოს თავმჯდომარემ გახსნა. Асамде школа да, атасамде мозарди арис чартули. Амгонизиебаше, чун полани варт момсрени ром магали активоба да пикроброс чансаки спортис популяризациис ми мартулебит чуни ес асеткуат инициатива аризален нишнеловани. Игуачния ром муниципалитети сертертим тавари пироти радган сари чансаки цхоробистесис популяризациям сгавс проектов сундакондес максималурим хардачера чуним хридан. Ასეთი იყო ახალი ამბები 9-ზე, დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს RTG-ზე, ქრონიკა კი ახალი ამბებით პირდაპირ ეთერში ზუსტად 10 საათზე დაბრუნდება დროებით.